საუბრობთ და გეგონება ჟვანელი გეგონება ტანში რაღაცნაირი აი თავშიც და აი ტანშიც რაღაცნაირი აი ისე ვარ ხოლმე ზოგჯერ რომ მოვდივარ ისე თვითონ ამყოფი ქალი ვარ რომ მოვდივარ აი მე როგორ დავაკეთებ როგორ შემიძლია მეთქე წამლებით მოვიდი დღესაც აი რო შემოვდივარ და ბისმილაჰით რო შემოვდივარ კარებს რო შემოვაღებ და რო დავიწყებ შვილო აი ღმერთის იმით აი საერთოდ არაფერს არ აღვწნაბ აი ისე ვარ როგორც მერცხალი აი ეგრე ვარ მერცის ძალი აი ღმერთის იმას ძალის გაძლევს გული ძენზე და აი აღმოხდა ხოლილაში ნიშნა შველე მაგათ იმალიდებზე ცუდათ მყოფებზე მე რო ციხეში ვარია მაგათ დახსენი ეს ხალხიო აი სუ აი ესეთ ესეთ რაღაცებს ვეხეთები აი ბახნოჭა ბახნოჭა აღვილახვენი დაკვატყალე ლორბილახვენი ამინ ვიეჯეხეთ ბალეხ ლორბილახვენი ამინ